განსაკუთრებულ პროექტზე უნდა დავიწყოთ ახლა საუბარი. დღეს ყველა ამბობს, რომ ეს უპრეცედენტო და გრანდიოზული და გამორჩეული და განსაკუთრებული, მაგრამ თუკი განსაკუთრებულზეა საუბარი, სწორედ ის პროექტია, რომელიც ახლა უნდა წარმოადგინოთ. ვიარ ჰოლდინგის მიერ ინიცირებული, ახლა ჩვენი მაყურებელი უკვე ხედავს ამ არაჩვეულებრივი პროექტის შესახებ, და სწორედ გუშინ მოეწერა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი ვიარ ჰოლდინგსა და საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდს შორის, და ჩვენთან სტუმრად არიან ვიარ ჰოლდინგის მარკეტინგის მენეჯერი მანა ნიკო ნამორაძე და ბექა ფაშალიშვილი, გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით. მოგესალმებით. შეკეთილში მიმდინარეობს ეს არაჩვეულებრივი პროექტის მშენებლობა ზუსტად პარაგრაფის გვერდით. 1200 მეტრიანი მარტო სანაპირო ზოლი აქვს, და სანამ პროექტზე დავიწყებდეთ საუბარს, მანამდე უნდა ვთქვათ ზოგადად იმ მიკროკლიმატის შესახებ, რომ სრულიად უნიკალურია და გამორჩეულია, რადგან ბახმაროს მთიდან და შავი ზღვიდან მოპერილი ჰაერის თანაარსებობა უნიკალურია. Და სამკურნალოა. პირველ რიგში მოგესალმებით, ბექა, მოდი შენით დავიწყოთ. რო გვითხრა, რითი არის განსაკუთრებული, გამორჩეული აი ეს პროექტი, და რო მოგვიყვე იმ ეტაპების შესახებ, რომელიც დაიწყება. Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. იმდენი ლაპარაკი ნიკოლოზ, რო ცულია რაღაც დავამატო. ნიკოლოზი რასაც ბრძანებს მაშინ. ტერიტორია არის უნიკალური პირველ რიგში რა, იმიტომ რომ პროექტი შეირჩა ზუსტად ამ ადგილობრივი მდებარეობიდან გამომდინარე. 40 ამინდია, მოდი დავაყოლოთ. შეკვეთილში არის ყოველთვის კარგი ამინდი, აჭარაში წვიმს, სადღაც თოვს, და შეკვეთილში ზამთარ ზაფხულ მზე არის. მაგრამ ეს ის პროექტია, რომელიც წელიწადის 4-ვე დროს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნება. ეგ არის განსაკუთრებული ზუსტად, რომ ეს რეალურად გურიას ეკუთვნის, და ბახმაროს თავ როგორც წერა ნიკოლოზ მახსენა, ეგ ქმნის ზუსტად უნიკალურ მიკროკლიმატს რა, რომ აქ შეიძლება ჩვენ გავაკეთეთ კოლევები, შევადარეთ შავიზღვისპირეთის სხვადასხვა რაიონებს, და ესეთი ცუდი უამინდობა, ესე რომ ვთქვათ, აქ არ არის. ამიტომ ბევრად უფრო მეტი დასვენების საშუალება შეიძლება დროის ნაწილში. ტერიტორია უნიკალურია იმითაც, რომ საქართველოში არ არსებობს კომპანია, რომელსაც შავიზღვის არეალში ჰქონდეს 40 ჰექტარი მფლობელობაში, და ამხელა მასშტაბზე ახორციელებს ესეთ უნიკალურ სხვადასხვა ფაზებად, ეტაპებად განხორციელებას სხვადასხვა ინფრასტრუქტურით. რა იქნება 1200 მეტრი ქვიშის სანაპირო ზოლი, და ყველაზე გამორჩეული აქ არის ბიჭვინთის ფიჭვნარი, რომელიც აი ყოველთვის ეს ქმნის ზოგადად სცენარები აი მიკროკლიმატ. შეიძლება სხვადასხვა დეველოპერმა ინვესტიცია გააკეთოს, მაგრამ ვერ იყიდი ხო ამ ამინდს, ვერ იყიდი მაგათ ამ ხემცენარეს და ამ ქვიშის სანაპიროს რა. ბავშვიც რო სეირნობს ქვიშაზე და თუნდაც რუჩს რო იღებს ადამიანი, ბევრად უფრო განსხვავებულ სარელაქსაციო თვისებებს მოიცავს ეს აღნიშნული ტერიტორია. თვითონ ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, კომპანია მუშაობს ორი განსაკუთრებული მიმართულებით, რაც შავიზღვისპირეთში საქართველოს ჯერ არავის არ გაუკეთებია. ეს არის რომ მოაწყოს იახტ კლუბი. აქ არის ორი მნიშვნელოვანი დეტალი. იახტ კლუბი ყველა მიცით, რომ რაღაც ფუფუნებასთან, ლაქშერი პროდუქტთან ასოცირდება, და რთულია ამ პროდუქტის განხორციელება, მაგრამ თუ იქნება სანაპირო ზოლში ამის შესაძლებლობა, არ აჯობს იმას, რომ საცობის გარეშე შეკვეთილიდან ბათუმში გადაადგილდები, ხო? ეს ხო უნიკალური სიტუაციაში და კოდში. ეს არის ყველა შეგვიძლია გადავიდეთ ფრიდა. არ, ყოველ შემთხვევაში ამაზე მიდი სერიოზული მუშაობა, რა. გვინდა რომ ეს ტერიტორია არ იყოს რაღაც ზაფხულის დასასვენებელი ადგილი. გვინდა რომ იყოს 4-ვე სეზონზე, და ამისთვის მუშაობა მიდის ბალნეოლოგიური მიმართულებითაც, რომ კონკრეტულად სხვადასხვა ქვიშის რადგან, ქვიშის სანაპირო რადგან არის სამკურნალო პროცესი. თუ იქნება ამის შესაძლებლობა, ყველა ვარიანტში გვინდა რომ ეს დეტალებიც ბოლომდე გამოვიკვლიოთ და აქცენტი ამაზე გავაკეთოთ. ანანიკო, აქვე დავამატებდით, რომ პროექტი მოიცავს ისეთ ინფრასტრუქტურას, რომ ჩვენს მაცხოვრებლებს არ მოუწევს ტერიტორიიდან გასვლა. ნუ რეალურად ამ პროექტში ექნება ყველაფერი ხუთი ფეხის ნაპირზე, ესე რომ აი ეს არის ძალიან საინტერესოა, და ფიქრობ რა ახალი კონცეფცია. კი. დასასვენებლად რომ მიდიხარ, რომ გინდა რომ აი ნამდვილი რელაქსი მოიწყო, რაღაცნაირად გამოხვიდე იმ რუტინიდან, სტრესიდან, მაგ შემთხვევაში გეზარება ხოლმე ხო გასვლა ტერიტორიიდან. ჩვენთან საქართველოში არ არის ასეთი კურორტები ბევრი, რომ აი ყველაფერი იყოს შიგნით და არ უნდა ჩაიცვა, არ უნდა დატოვა ტერიტორია, და ამ შემთხვევაში მე მგონი ფანტასტიკური იქნება. კი, ამ კონცეფციას ვიყენებთ ქვწანისი რესორტ რეზიდენსი, ან უკვე ჩვენი დასრულებული პროექტის ფაქტიურად იგივე კონცეფციის მატარებელია. ჩვენს მაცხოვრებლებს აქვთ ყველაფერი ერთ სივრცეში, და იგივე იქნება შეკვეთილის პროექტიც. ხო, სადაც ეს არაჩვეულებრივი წანესის პროექტი არის, იქ გაიზარდა თუ ღირებულება
ირგული არსებობს და პრესტიჟული გახდა მთლიანად უბანი. ყველაზე მნიშვნელოვანიც მომწონს თქვენი მთავარი პრიორიტეტი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და ეს არის ბოლომდე აკმული ყველა პროექტში და აი ამ პროექტზეც რო გითხრათ რომ ველობიდიკები იქნება საფეხმავლო გზები. ოჩა ნიკოლას მეც მინდოდა სპორტის მიმართულება მეკითხა და როგორც ცენტრის როგორც ჩანს არის ყველაფერი. სანიშიც გვაქვს ყველაფერი აბსოლუტურად უკვე დასრულებული ველობიდიკებით და ნუ არაერთი ისეთი ადგილის რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ ამ კუთხით, იგივე იქნება შეკვეთილი პროექტშიც. პრეზენტაციის დროსაც აღნიშნა, რომ 1200 მეტრზე გვექნება ველობილიკი გადაჭიმული. გვაქვს სხვადასხვა სპორტული მოედნები, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ამ ბოლო დროს გაპიარდა პადელის მოედანი და ყველაფერი ეს უკვე დახვდება ჩვენ მაცხოვრებლებს ერთ ცივსაში. თან ნიკოლას შე როგორც ვქვი ფორესტ ბიჩი, ანუ წეც და სანაპიროც ერთად ფორმა. ანუ თუ იცი რა არის მარიკასთან მაგკითხო და ესპანეთში ისეთ მოდაშია, ჩვენთან ახლა შემოვიდა. მინი ჩონ კონსაღამოს პარტელი საქართველოს თამაშობს. ანუ უკვე შეკვეთილშიც შევძლებთ. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? ჩვენ ხო ძალიან მტკივნეულია ერთი ხის მოჭრაც კი. ეს არის მშენებლობა და კომპლექსი, რომელიც ერგება იმ ბუნების დაკანონებულ დრამატურგიას და კანონს, რომელიც შექმნა შეკვეთილის ბუნებამ და მერე აი ეს არქიტექტურა ერგება ყოველ რაღაცის თქმაში. დავამატებდი არქიტექტურაზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსოფლიოში ტენდენცია მოდის, რომ მწვანე არქიტექტურა წამოიწიოს წინ ბუნების ეკოლოგიიდან ეკოლოგიის გაფრთხილებიდან გამომდინარე. რა ტერიტორიაზე ეს კონკრეტული შერჩეული არქიტექტურა სრულად ერწყმის ლანდშაფტს და არის ბუნების დაზიანების გარეშე შექმნილი მოცულობა. ეს არ არის მაღალსართულიანი, რომ შემდეგ პლაჟზე მზე აღარ ჩამოვიდეს და ასე. ყველაზე მნიშვნელოვანი ნახეთ რა არის, რო აქ არის სწორად გადანაწილებული სივრცეები, მანძილები არის დაცული შენობებს შორის და შიდა გზების ინფრასტრუქტურა, რომელიც ამ ტერიტორიაზე უნდა გაკეთდეს, გადაადგილება შესაძლებელი იქნება მხოლოდ და მხოლოდ ელექტრომანქანებითა და ელექტროსკუტერებით. ანუ ამაზე მეტად როგორ უნდა იკითხებოდეთ? ეგ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. ანუ ამასთან დაკავშირებით სერიოზული კვლევები გავაკეთეთ, რომ როგორ შეიძლება არქიტექტურა მორგებოდა ბუნებას და დავარქვით კონცეფციას, ესე ბუნების კარნახით შექმნილი არქიტექტურა. რაც კარგად ჟღერს და იშვიათობაა და პრეცედენტულია როგორც სამშენებლო კულტურის, ისე ეკოლოგიური ეკოლოგიის მიმართულებითაც. მე როგორც ვიცი, წყალმა რა იცის მარიკა? მოშიე. მე ვიცი, რომ თქვენ გაქვთ მოლაპარაკებები მიშლენის რესტორნის ვარშავების ქონე შეფებთან, რომლებიც ჩამოვლენ და იმუშავებენ, ხო? არა მარტო რესტორნების მიმართულებითაც წერნა სპორტთან დაკავშირებით დავამატებდი, რომ გვაქვს მოლაპარაკება სხვადასხვა ფეხბურთის, კალათბურთისა და წყალბურთის კლუბებთან, რომ მათ აქვთ სხვადასხვა სეზონზე გასვლითი ვარჯიშები. და ჩვენ გვინდა რომ იმდენად სრულად იყოს დატვირთული სხვადასხვა სეზონზე, რომ თავიდანვე ვაცხადებთ, რომ ეს იქნება პროექტი, სადაც 4-ვე სეზონზე იქნება სრული დატვირთულობა. საერთაშორისო რეალ მადრიდის ბაზას ველოდებით ეს ეგრე. ანუ რომელიმე ნაკრებს, ანუ რომელიმე გუნდს ექნება სურვილი, რომ საზღვაო კურორტზე დაისვენოს წლის ნებისმიერ სეზონზე, ამ ინფრასტრუქტურაში ყველაფერი არის მზად იმისათვის, რომ 4-ვე სეზონზე უმასპინძლოს ნებისმიერ კლუბს. აი რენდერში რა მასალაც ჩანს, ეს გამეორდება რეალურად. აბსოლუტურად რეალურია, კი ბატონო. რენდერში ჩვენ ხედავთ ახლა, ხედავთ ზოგადად. ვისაუბრეთ კიდევაც პარაგრაფთან ერთად ხდება ამ პროექტზე მუშაობა და აი ორი სიტყვა თუ შეიძლება ამ თემაზეც რომ გითხრათ, ანუ გუშინ ქონდა მნიშვნელოვანი წრე, გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ტურიზმის ფონდთან ერთად, ანუ პარაგრაფთან, რაც გულისხმობს იმას, რომ ისინი უზრუნველყოფენ და ჩართულები იქნებიან პროექტის განვითარების პროცესში და ასევე უზრუნველყოფენო პროექტი იყოს პარაგრაფის ბრენდის მოთხოვნებთან შესაბამისობაში. და გარდა ამისა ძალიან საინტერესო ერთი ფაქტიც, რომ ჩვენ და პარაგრაფს გვაქვს საერთო შესასრული და ასიმეტრია ჩვენ შორის სხვაობა. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის პარაგრაფის სასტუმროს გაგრძელება ჩვენი პროექტი მთლიანად. VR შეკვეთილი Forest Beach by Paragraph ესე ქვია ინგლისურად, ხო? ჩვენ უკვე მეორე პარაგრაფი გვაქვს და ფაქტობრივად ახლა მესამეც მთლად პარაგრაფი არა, მაგრამ მისი ეგიდის ქვეშ არსებული დიდი კომპლექსი გვექნება. შეკვეთილის პოპულარიზაცია რეალურად რამ გამოიწვია, ხო? იმ ინფრასტრუქტურამ, რაც ამ ტერიტორიაზე რაც განხორციელდა, ეს იყო სასტუმრო პარაგრაფი, იყო ბლექსი არენა, დენდროლოგიური პარკი, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული წერტილები, როგორც კი გაჩნდა, ამის ლოგიკური გაგრძელება რეალურად ეს პროექტი. ანუ გვინდა რომ საქართველოს ურბანული განვითარება მაგნაწილში არ იყოს დამოკიდებული კონკრეტულად ერთ რეგიონზე და მოხდეს სხვადასხვა რეგიონის ინფრასტრუქტურის განვითარებაც. მეგობრებო, მე მინდა წარმატება გისურვოთ ნამდვილად, იმიტომ რომ რაღაცა აი ტურისტულ მიზიდულობის ცენტრად გადააქცევს შავი ზღვის პირეთში, არა მარტო საქართველოს რეგიონში. ეს პროექტი გისურვოთ წარმატებას და საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. დიდი მადლობა.